საქართველოს ეროვნულ მუზეუმში კი უნიკალური პროექტის ქართული მონეტების ოქროს კოლექცია პრეზენტაცია გუშინ გაიმართა. პროექტი ყველა ადამიანს ადლებს საშუალებას გახდეს წიგნი-ალბომის მფლობელი და თვეში ერთხელ პირად კოლექციას თითო მონეტა შემატოს. მასში საგანგებოდაა გამოყოფილი ადგილები, რომელიც საქართველოს ეროვნულ მუზეუმში დაცული მონეტების ასლებით ივსება. 24 განსხვავებული მონეტა საქართველოს ისტორიას ქრონოლოგიურად გვიყვება. სამომავლოდ კი ერთგულ მომხმარებელს, რომელიც უნიკალური კოლექციის შეგროვებას განაგრძობს, ექნება შანსი, რომ ნამდვილი ოქროს მონეტის მფლობელი გახდეს. ნუმიზმატიკური საგანძური არის ჩვენი ეროვნული საგანძურის ნაწილი, პალიტრაელის გამოცემული შესანიშნავი წიგნი. ეხმიანება ჩვენ ისტორიას და რა ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ გვაქვს პროდუქტი, რომელიც ერთის მხრივ გასახავს ნამდვილ მეცნიერებას, მეორეს მხრივ არის განსაზღვრული ფართო საზოგადოებისთვის და პირველ რიგში მომავლისთვის. ეროვნული მუზეუმისთვის ძალიან დიდი პატივია ესეთი მჭიდრო თანამშრომლობა. 2 წელია დავიწყეთ ამაზე მუშაობა. ეროვნულ მუზეუმთან ერთად აირჩა 24 უნიკალური მონეტა. 2 წლის განმავლობაში გაგრძელდება იქნება ეს პროექტი. ყოველ თვე კვირის პალიტრას გამოება ერთი აი ასე შეფუთული მონეტა. და გარდა მონეტებისა ეს არის მონეტებით ყოლილი ამ პერიოდის ისტორია. ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესო პროექტია. საერთოდ ყველასათვის კარგად ცნობილია, რომ საქართველო თავისი გეოგრაფიული მდებარეობით იყო აზიისა და ევროპის საზღვარზე, ამიტომ მიხდებოდა ჩვენ ურთიერთობა როგორც კეთილმეზობლური იქნებოდა კულტურულ სავაჭრო, ასევე დამპყრობლური და თავისთავად ძალიან ბევრი ნუმიზმატური ნიმუში მოგროვდა საქართველოში. თავისთავად ამის თავმოყრა და ესეთი კულტურული, ასეთი ძალიან ცივილიზებული ფორმის მიცემა ძალიან მნიშვნელოვანი გამოხატულებაა და ჩვენივე თავის პატივისცემა, ჩვენი კულტურის პატივისცემა.